მოგესალმებით. ჩვენ დღეს მეგობრებო, დღევანდელ დღეს ვატარებთ პრეზენტაციას Skyward Communities კომპანიის. ეს არის პროექტი, რომელიც 2014 წლიდან დაიწყეს ანატოლი იუნიცკის ინტელექტუალური საკუთრების Skyways ტრანსპორტის ინოვაციური სატრანსპორტო სისტემების პლატფორმა, რომელიც 2014 წლიდან მუშაობს თემაზე, სააქციო პაკეტების გაყიდვაზე, კრაუდ ინვესტინგის თემაზე. კომპანიას დღეს Skyward Community სახელად ეწოდება. ხო, ეს არის პროექტი, რომელიც აი ამ წლების განმავლობაში მუდმივად არის განვითარებაში, სულ არის წინსვლაში, არის ძალიან ბევრი სიახლეები უკვე. და ახლა 2021 წელს ფაქტურად ის პერიოდი, რაც უნდა ემუშავა ამ კომპანიას, ფაქტურად აი ეს ამ პერიოდის ბოლო ნაწილში ვიმყოფებით. ახლა მე 14 ეტაპზე ვართ. ამის შესახებ ჩვენ ვისაუბრებთ, რა თქმა უნდა. და პირველად მინდა ვილაპარაკოთ იმ თემაზე, თუ საიდან წამოვიდა ეს იდეა, როდის დაიწყო ეს ყველაფერი და ძალიან საინტერესოა ისტორია. თუ რა მნიშვნელობა ჰქონდა მეგობრებო აი ამ პროექტის განვითარებას ზოგადად საერთოდ პლანეტაზე. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ამიტომ მე გახლავართ მზია კერესელი და საქართველოს რეგიონალური განვითარების კურატორი ვარ ამ პროექტის და აქტიურად ვარ ჩართული ამ პროექტში. მაქვს უფლება ვილაპარაკო ამ თემაზე და ეს ტრადიციული ვებინარები, რომელსაც ჩვენ ვატარებთ, ეს არის მუდმივად ჩვენი პლატფორმა, ჩვენს პლატფორმაზე ეს ჩანაწერები შეგიძლიათ მერეც ნახოთ, მაგრამ ისინი, ვინც არიან დღეს ჩვენი სტუმრებისათვის ჩვენ ჩავატარებთ მოკლე პრეზენტაციას, რომ წარმოდგენა გქონდეთ, საიდან დაიწყო, როგორ განვითარდა, დღეს რა ეტაპზე ვართ და რა გეთავაზებათ დღევანდელ დღეს. ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან საინტერესოა. სხვათა შორის, საუკუნის წინაც კი იყვნენ ადამიანები, რომლებიც მომავლის ხედვა ჰქონდათ ასეთი, შეხედულება ჰქონდათ ასეთი, როგორც კი დაიწყო ტრანსპორტმა მოძრაობა მიწაზე, მათ ასეთი ხედვა ჰქონდათ მომავლის, რომ შეიძლება ისე გადატვირთულიყო დედამიწა სატრანსპორტო სისტემებით, რომ შეუძლებელი იქნებოდა მიწაზე დამატებითი ტრანსპორტის რაღაცის გამოგონება და უკვე მეორე დონეზე ხატავდნენ აი ესეთ სურათებს. რამდენადაც არ უნდა გაგვიკვირდეს, აი ესეთი საოცარი სურათები ძველი დროიდანვე არსებობდა, სადაც მოიაზრებდნენ უკვე, რომ მეორე დონეზე შეიძლება რაღაცა ტრანსპორტი გაჩენილიყო. თუმცა მის მერე გავიდა დიდი დრო, თითქმის საუკუნე გავიდა, მაგრამ ეს ნახატები დარჩა და სხვათა შორის იყო პერიოდი, როდესაც აი ამ ნახატების ქაღალდში, ასე ვთქვათ, კარფეტებიც იყო ხოლმე გახვეული და ნებისმიერი ბავშვი თუ დიდი თუ პატარა ნახულობდა აი ამ სურათებს. აი იმ სურათების მერე, რაც თქვენ ახლა შეხედეთ სლაიდებზე, ამის მერე ამის ყურება რა ხდება დღეს მსოფლიოში, არის ქვეყნები, არის მაგისტრალები, არის რეგიონები, სადაც ტრანსპორტი არის ძალიან ბევრი და არის რეგიონები, სადაც ტრანსპორტი არის იმდენად ნაკლები, რომ ხალხს ეს არ ყოფნის. აი რამდენადაც პარადოქსი არ უნდა იყოს ეს თემა, აი ესეთი მნიშვნელოვანი არის ტრანსპორტის თემა ზოგადად ჩვენს დედამიწაზე და პლანეტაზე. აი იგივე სიტუაცია შეიძლება წარმოვიდგინოთ საზღვაო ტრანსპორტზე, იგივე სიტუაცია შეიძლება წარმოვიდგინოთ საჰაერო ტრანსპორტზე, თუმცა აი ამ ბოლო პერიოდში, პანდემიის პერიოდში შეიძლება ისეთი გადატვირთული აღარ იყოს იგივე სახმელეთო და იგივე საჰაერო ტრანსპორტი, როგორიც იყო მაგალითად პანდემიის დაწყებამდე. ხანდახან პორტებში, საზღვაო სადგურებში იყო გამოუვალი სიტუაცია, იმდენად დიდხანს ჩერდებოდა ხოლმე სატვირთო პროდუქტები აი ამ გადატვირთული სისტემების გამო, ხო? ფაქტიურად სატრანსპორტო ინდუსტრიაში არის პრობლემები, რომელიც შესაძლოა ჩვენ შეგვიძლია ვილაპარაკოთ. ესიც ის აბსოლუტურად ყველამ რაღაც ახალს არ ვილაპარაკოთ, მაგრამ ის რომ გადატვირთულია სატრანსპორტო სისტემები, საგზაო სისტემები, გზები ბევრი ტრანსპორტისაგან, ეს ფაქტია. ამას უყურებთ ჩვენ ყველანი, ამას უყურებთ ჩვენ ქალაქშიც და ყველგან არის ეს მსოფლიოში. და ეს არის ერთი დიდი გლობალური პრობლემა მსოფლიოში ყველასთვის სატრანსპორტო ინდუსტრიაში და მეორე არის ის, რომ უსაფრთხოება ფაქტიურად არ არის დაცული. უსაფრთხოების არარსებობა შეგვიძლია ვთქვათ, ხო? Ну, არსებობს რაღაც უსაფრთხოება, მაგრამ მაინც გლობალურად თუ ვიფიქრებთ ამაზე, თუ წარმოვიდგენთ, რას ნიშნავს სატრანსპორტო სისტემებში უსაფრთხოება, ეს დაცული მაინც ბოლომდე არ არის. ასევე საგზაო სისტემებში, საგზაო
სიტუაციებში, როდესაც არის ეკოლოგიური კატასტროფები, ახლა ბოლო ხანებში ძალიან ბევრს უყურებთ და უსმენთ ჩვენ რა სიტუაციებია, წყალდიდობები არის ძალიან ბევრ ქვეყნებში, იგივე ქვიშიანი რეგიონები, სადაც არის უდაბნოები, როდესაც არის ეს საქარე ზონები, ფაქტიურად იფარება საგზაო ტრასები, ხო, იგივე თოვლიან გარემოში სარკინიგზო სისტემები და ასე შემდეგ. ეს არის პრობლემები, რომელიც ყოველთვის ახლდა სატრანსპორტო სისტემებს, თუმცა ზრუნავდნენ სახელმწიფოები, მთავრობები და ყველა ზრუნავდა იმაზე, რომ რა თქმა უნდა ყოფილიყო უზრუნველყოფილი ნორმალური მოძრაობა გზებზე. თუმცა კიდევ ვიმეორებ, ბოლო ხანებში, რასაც ჩვენ ტელევიზიებში უყურებთ, ისეთი კატასტროფებია და ისეთი წყალდიდობები არის, რომ მე მაგალითად პირადად რო წარმოვიდგე ჩვენი სატრანსპორტო სისტემები რო არსებობდეს, რამდენად იქნებოდა ადამიანის მდგომარეობა დაცული, ხო? და ამისკენაც მივდივარ, სწორედ ამიტომ ვატარებთ ჩვენ ამ პრეზენტაციებს და სწორედ ამიტომ ვაკეთებ მხარდაჭერას ამ პროექტის, ხო? ეს ერთი ნაწილი, როდესაც ეკოლოგიური გარემო, როდესაც ესეთი კატასტროფები ხელს უშლის ნორმალურ მოძრაობას და უსაფრთხოება ფაქტიურად არ არის დაცული, ხო? მეორე არის, მეორე პრობლემა, რომელიც კიდევ არის სატრანსპორტო სისტემთან დაკავშირებით, ეს არის ეკოლოგიური გარემოს დაბინძურება. ეკოსისტემა არის აბსოლუტურად განადგურებული. თუ ჩვენ ესე გლობალურად შევხედავთ ამ პრობლემას, ფაქტიურად მანქანების გამონაბოლქვი, ქარხნების და წარმოებების, ასე ვთქვათ, გამოსროლილი ეს გადაუმუშავებელი ნივთიერებები, რომელიც აბინძურებს ეკოლოგიურ გარემოს, მდინარეებს, წყალს, აგერ მცენარეებს, იგივე ცხოველებზე ძალიან ცუდად მოქმედებს და ფრინველებზეც და ასე შემდეგ. სხვათაშორის, საუკუნის წინ, როდესაც პირველად ორთქლმავალი არსებობდა, იგი გამოყოფდა ქვანახშირზე მომუშავე ორთქლმავალი გამოყოფდა შავ კვამლს. თუ ჩვენ შევხედავთ, შეიძლება ეს შავი კვამლი ისეთი დამაბინძურებელი გარემოსის მაშინ არ იყო, რამდენადაც დღეს ის გამონაბოლქვი, რომელიც აქვს მანქანას და სატრანსპორტო სისტემებს, ფაქტიურად ჩვენ თვალით ამას ვერ ხედავთ, ის ნამდვილად არ არის ასეთი შავი და ესე არ გამოიყურება, მაგრამ ფაქტი ის არის, რომ გვინდა რომ აი ესე წარმოვიდგინოთ, რომ ჩვენ უფრო რეალურად შევხედოთ სამყაროს, თუ რა ხდება ეკოლოგიურ სისტემაში, ხო? ესე იგი, მესამე უდიდესი პრობლემა გამოკვეთილია და ყველამ ვიცით და ახალს არაფერს არ ვიძახით, რომ ეს არის დაბინძურებული გარემო. ხო, დაბინძურებული გარემო. იგივე ენერგოდანახარჯები, რომელიც კონკრეტულად სატრანსპორტო სისტემებს აქვს, კონკრეტულად აქვს ენერგოდანახარჯები იგივე ქარხნებს და წარმოებებს და ასე შემდეგ. ფაქტიურად აი ეს ენერგოდანახარჯები ძალიან დიდი პროცენტით არის, ესეც არის ერთ-ერთი დამატებითი პრობლემა, რასაც ქვია ენერგიის ხარჯვა, რომელიც ქვეყნებისთვის და ზოგადად ეკონომიკისთვის არის ძალიან წამგებიანი, ხო? ამ პრობლემების და მიუხედავად, მეგობრებო, დღეს მსოფლიოში მუშაობს ეს სისტემა, რომ რამენაირად ჩაანაცვლოს სხვა სატრანსპორტო სისტემებით. იყო პერიოდები, როდესაც ესე უბრალოდ სატრანსპორტო სისტემაში არაფერი არ მიდიოდა, ყოველთვის რაღაცა დამატებით ალტერნატივას ეძებდნენ. ასეთი ალტერნატიული მატარებლები და ასეთი სწრაფი მატარებლები არსებობს და მსოფლიოში არის ასეთი სახეობის, მაგრამ ფაქტი არის, რომ ესენი არ განვითარდა. არა ეკონომიურობის გამო, არა რაღაცა კომფორტულობის გამო და ასე შემდეგ. აი ეს არის სისტემები, რომელიც ზოგადად დატესტილი იყო, ზოგადად იყო რაღაცა პერიოდებში შეთავაზება ასეთი სატრანსპორტო სისტემების, მაგრამ სხვადასხვა მიზეზების და გამო იგი არ განხორციელდა. ხო, იგივე საბაგიროები, რომელიც დღესაც ვიცით რა არის ეს საბაგირო და საქართველოსიც უყურებს, ტრამვაი და ასე შემდეგ, ხო? ყველაზე მთავარი რაც არის, ანატოლი ივნისკის სიტყვები მინდა გამიმეორო, რომ ჩვენ აი ესეთი უნიკალური გამონათქვამია ანატოლი ივნისკის და არ არის ეს მხოლოდ გამონათქვამი, ეს არის მისი ნება, ეს არის მისი პროექტი, ეს არის მისი იდეა და მისი ოცნება, რომელსაც იგი წლების განმავლობაში ახორციელებდა, 40 წელი დაჭირდა ამ ყველაფრის ბოლომდე ჩამოყალიბებას. ფაქტიურად ამ ადამიანმა თავისი ცხოვრების უმეტესი ნაწილი ამ საკითხებს დაუთმო და მან ესეთი რამე თქვა, რომ ჩვენ ვქმნით სატრანსპორტო ინფრასტრუქტურულ სფეროს, რომელიც თავის პოტენციალით არ ჩამოვარდება, ისეთ სფეროებს, როგორიც არის საავიაციო, სარკინიგზო და საავტომობილო სფეროები. ნამდვილად ჩემი აზრით ასეთია, რომ კი არ ჩამოვარდება, არამედ ბევრად მეტიც არის და როდესაც დადგება ის პერიოდი, როდესაც ადამიანები ამას იგრძნობენ, თუ რა არის მეორე დონის ესეთი ინოვაციური, ეკოლოგიური, სწრაფი, გამართული ტრანსპორტი,
21-ე კი არა 22-ე საუკუნესაც დავარქმევი ამ ტრანსპორტს, მიხვდებიან ადამიანები თუ რამხელა კომფორტი და რამხელა შესაძლებლობები აქვს აი ამ სისტემებს მეგობრებო და ჩვენ დღეს ვისაუბრებთ სწორედ აი ამ ულამაზეს სატრანსპორტო სისტემებზე, რომელსაც ჰქვია Skyway სისტემები. ეს არის ტრანსპორტი, რომელიც რეალური სურათებია და ეს ყველაფერი არის მარინა გორკაში, ბელორუსიაში, მინსკიდან 50 კილომეტრში. ეს ყველაფერი არის აშენებული. ეს სისტემები მოძრაობს, ასე ვთქვათ, ამ რამდენიმე კილომეტრიან მონაკვეთზე. ეს არის ეკოტექნოპარკში, მარინა გორკაში აშენებული. სხვათა შორის ამ ტერიტორიაზე, ამ საგამოფენო სადემონსტრაციო ცენტრში, სოფლიო სხვადასხვა ქვეყნებიდან წლების განმავლობაში, რაც არსებობს ეს სისტემების შენებლობა, რაც დაიწყო 2014 წლიდან, სისტემატურად ყოველ ზაფხულს ტარდება ხოლმე ეკოფესტივალი, სადაც ჩამოდიან სოფლიო სხვადასხვა ქვეყნებიდან დელეგაციები, პარტნიორები, ინვესტორები, დაინტერესებული სტუმრები, უამრავი ადამიანი, რომელიც თავიანთი თვალით ნახულობენ ამ ტრანსპორტის სისტემებს, თავიანთი შეგრძნებით ჯდებიან და გრძნობენ რა არის ეს ტრანსპორტი მთელი თავისი კომფორტული სისტემით და ასე შემდეგ. ეს არის ულამაზესი უნიკალური სატრანსპორტო სისტემები, რომელიც არსებობს უკვე დღეს და ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ჩავიდეს ბელორუსიაში, ჩაჯდეს ამ ტრანსპორტში და იგრძნოს მისი, ასე ვთქვათ, ყველა სიკეთე და სერვისი, ხო? ესა ტრანსპორტის სისტემები შენდება, მეგობრებო, მიწის ზედაპირიდან 5 მეტრიდან 10 მეტრიდან ზევით, აქვს რესურსი, რომ რაც შეიძლება მაღალ სიმაღლეზეც გაიაროს და ნებისმიერ გეოლოგიური მდებარეობის შემთხვევაშიც კი. ის შეიძლება იყოს თაგორიანი, ეს რა ქვია, ტერიტორიები, შეიძლება იყოს წყლიანი ტერიტორიები, შეიძლება იყოს საერთოდ ზღვა, ზღვაში შეიძლება მისი აშენება და ეს ყველაფერი ეყრდნობა, მეგობრებო, ერთ უნიკალურ პატარა რაღაცა ფორმულას, რელს, რომელშიც არის მოთავსებული სიმები, ნუ ტროსები ვთქვათ, ხო, ტროსები დავარქვათ ასე, თუნდაც ეს არის რუსული სიტყვა, მაგრამ არა უშავს და არის კინაბეტონის კონსტრუქცია შექმნილი, ბეტონია, სპეციალური ბეტონი ჩასხმული და ამ რელს, რასაც ახლა თქვენ უყურებთ სლაიდზე, აი ესეთი ფორმის არის ის ტრასა, დავარქვათ ამას ხაზი, რომელზედაც გაივლის ახალი სატრანსპორტო სისტემები. და არის ძალიან მყარი, ასე ვთქვათ, 100-წლიანი გარანტიით, არ ჭირდება ამას კაპრემონტები და ასკარტაზური რემონტები და ასე შემდეგ. და აი აქ არის სურათზე ნაჩვენები, თუ როგორი სისტემები შეიძლება იყოს, რამდენი მექანიზმით იყოს დრეკადი, ნახევარდრეკადი, თვითონ სავალი ნაწილი, სადაც უნდა გაიაროს ამ ტრანსპორტმა, არის ფერმის ტიპის, როდესაც ზემოდან დაკიდებულის და ზემოდანაც და ქვემოთ დაკიდებულიც არის ეს ტრანსპორტი, ორნაირი სახეობის არის, არის სხვადასხვა ფორმის, არის ტურისტულები, არის 14 კაციანი, არის ისეთი უნიკალური ტიპის, აი მაგალითად ბოლო გამოფენაზე ჩვენც ვიყავით, ნახეთ, ეს არის ასეთი ტიპის ლამაზი დელფინებით სისტემა, რომელშიც ბევრი ადამიანი ჯდება, ოჯახური ტიპისაც არის ესეთი სისტემები და არის კიდევ 14-იანი და ზევით კიდევ უფრო რაოდენობა შეიძლება 40 ადამიანამდეც კი იყოს და სხვათა შორის ამ სისტემებს აქვს მექანიზმი, რომ შეიძლება ერთმანეთზე იყოს მიბმული და ძალიან მარტივად, ასე ვთქვათ, რამდენიმე ბევრი ადამიანი გადაიყვანოს, ხო? Ну, ამ სისტემების და ტექნიკურ ნაწილზეც მერე შეიძლება საუბარი. თქვენ სურათზე ხედავთ ანატოლი უნიეცკის ადამიანი ბელორუსიიდან არის ეს პიროვნება, რომელიც თავი თავისი ცხოვრება მოანდომა აი ამ უნიკალური სისტემების გამოგონებას, თავისი ცხოვრების ახალგაზრდობიდან დაწყებული სხვადასხვა ეტაპზე იგი არ შეჩერებულა და ახორცილებდა თავის მიზნებს. ანატოლი უნიეცკი ახალგაზრდობის პერიოდში ძალიან დიდი ხანი მოღვაწეობდა კოსმონავტიკაში და სწორედ აქედან გამომდინარე მას აქვს ძალიან ბევრი გამოგონებები, უდიდესი პრაქტიკა, გამოცდილება და ასე შემდეგ. თქვენ შეგიძლიათ შეხვიდეთ საიტზე და ნახოთ მისი ისტორიები და მისი წიგნები და მემუარები, ყველაფერი რაც ანატოლი უნიეცკის აქვს შექმნილი არის დაკავშირებული სიმებიან ტრანსპორტთან და კოსმოსურ პროექტებთან და ჩვენი სიმებიანი ტრანსპორტი, რომელზედაც ჩვენ დღეს ვლაპარაკობთ, ეს არის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, შესავალი ნაწილი თავისი გლობალური დიდი პროექტებისა და პიროვნება, რომელსაც არასოდეს მთელი თავისი ცხოვრების მანძილზე, დღეს ის არის 73 წლის, არასოდეს არ შეჩერებულა, რომ თავისი მიზანი ბოლომდე მიიღწია და
დღეს ჩვენ ვართ მონაწილენი, არა მარტო მომსწრენი, არამედ მონაწილენი ამ პროექტის, მხარდამჭერნი ამ პროექტის და ჩვენც მიზნად დავისახეთ მასთან ერთად განვახორციელოთ ეს პროექტი, რაც შეიძლება მალე, იმიტომ რომ მოთხოვნაც არის დღეს, საზოგადოების მოთხოვნაც არის, ეპოქის მოთხოვნაც არის, ეკოლოგიური გარემოს მოთხოვნაც, ადამიანების მოთხოვნაც და თუ ამას კიდევ მიუმატეთ მოთხოვნას, რომელიც დღეს არის რეგულაციებთან დაკავშირებით, ზუსტად აი ამ მოთხოვნებსაც უკავშირდება ეს პროექტი. ესე იგი, ჩამოვყალიბდეთ იმაზე, რომ პრობლემები, რომელიც არსებობს, ეს არის გადატვირთული საგზაო, გადატვირთული გზები, უსაფრთხოების არარსებობა, დაბინძურებული გარემო და ძალიან დიდი დანახარჯი ენერგიისა, რომელიც ეკონომიკისთვის და ქვეყნებისთვის არის, ასე ვთქვათ, დამანგრეველი. ამ ტექნიკურ ნაწილს, მაგალითად, მე კონკრეტულად ვიტყოდი, რომ შეიძლება ამ ტექნიკურ ნაწილზე ცალკე ვისაუბროთ იმ ადამიანებს, ვისაც ეს კონკრეტულად აინტერესებს, თუ რაზე არის აგებული, როგორი არის წინაღობა, როგორ მოძრაობენ ეს მანქანები, ნუ ეს იუნიბუსები ასეთი სახელწოდება ქვია, ხო? ძალიან საინტერესო ეს ტექნიკური ნაწილის, მაგრამ მე უფრო მინდა გავამახვილო ყურადღება, მეგობრებო, იმ შეთავაზებებზე, რომელსაც დღეს კომპანია აკეთებს. კიდევ არის იმის საშუალება და შანსი, ამ სიტყვას გამოვიყენებ, რომ ძალიან ბევრმა ადამიანმა მიიღოს ის იკეთე და ის სარგებელი, რომელსაც კომპანია Skyward Community თავაზობს დღეს ადამიანებს, ხო? აი ამ გრაფაზე, ამ სლაიდზე სხვათაშორის გამოსახული არის ის შედარებითი სქემა არის, თუ რამდენად არის მომგებიანი Skyway-ის სიმებიანი ტრანსპორტი სხვა დანარჩენ ტრანსპორტთან შედარებით. რამდენად არის მომგებიანი, ეს არის ძალიან საინტერესო სქემა, შეგიძლიათ დააკვირდეთ და მიხვდებით ეს რას ნიშნავს, ხო? და რა სისტემებია უკვე სერტიფიცირებული, სხვადასხვა სახეობის არის: ტურისტულები, ორკაციანი, ოთხკაციანი, 14-იანი, აი დიდი იუნიბუსები, სადაც 48 ადამიანი ეტევა, ხო? და სხვადასხვა სისტემები, რომელიც არის ორი, რომელიც შეერთებულია და ორი ერთად შეიძლება გადაადგილო და მოკლედ არის ძალიან საინტერესო ლამაზი, ასე ვთქვათ, პრაქტიკული გამოყენებისთვის აი ეს საზოგადოებრივი ტრანსპორტი. და მეორე ნაწილი, რომელიც არის სატვირთო სატრანსპორტო სისტემები, რომელშიც პირდაპირ მთლიანად კონტეინერების გადატანა შეიძლება და ძალიან დიდი წონის, ასე ვთქვათ, ტონობით ტვირთის გადაზიდვა შეიძლება ძალიან კომფორტულად და ძალიან მოხერხებულად, ხო? აი ეს არის ის სისტემები, რომელიც არის სერტიფიცირებული და უკვე შეიძლება, რომ დღეს არის ისეთი მდგომარეობა და სიტუაცია, რომ უკვე ქვეყნებიდან მოდის სურვილი, დაკვეთები, 42 პროექტამდე დაკვეთა არის უკვე გაკეთებული ანტოლიუნიცკისთან და მას უკვე ხელის მოწერისთვის არის გამზადებული და პარალელურ რეჟიმში აი ამ პროექტებზე, რა თქმა უნდა, მუშაობს ეს სისტემა და სათაო ოფისი, რომელიც ბელორუსიაში არსებობს დღეს მინსკში, ხო? ეს არის მისი, ასე ვთქვათ, ჯილდოები და დამსახურებები და სერტიფიკატები. ეს არის აღიარებული სატრანსპორტო სისტემები, რომელსაც დღეს მთელი მსოფლიო აღიარებს და უკვე სხვადასხვა ქვეყნებიდან მოდის შეკვეთები და ინტერესი ძალიან დიდი არის. დღეს ბელორუსიაში, მინსკში, ქალაქის ცენტრში, ანატოლიუნიცკის აქვს უკვე 12 სართულიანი შენობა, სათაო ოფისი, სადაც არის განთავსებული საკონსტრუქტორო ბიურო და მთელი საშტატო ერთეული, 1500-მდე საშტატო ერთეულით აქვს წარმოებები, უკვე გააფართოვა და დიდი წარმოებები, სადაც მზადდება ყველა დეტალი ამ სიმებიანი ტრანსპორტისათვის და რაც მის საკუთრებაშია და რაღაცა წლების განმავლობაში იქნება, რა თქმა უნდა, ეს ეკოტექნოპარკი, სადაც განხორციელდება ყველა სისტემის გაშვება, ტესტირება და ასე შემდეგ, სადაც შეუძლიათ სოფლიოს ნებისმიერი წერტილიდან ჩამოვიდნენ და ამ სადემონსტრაციო საგამოფენო ცენტრში ეზიარონ, ნახონ, იგრძნონ ამ სისტემების მნიშვნელობა ზოგადად, ხო? აი ამის საშუალებას ნამდვილად დღეს ყველა ადამიანს აქვს და მარინა გორკაში ამის ნახვა ყოველთვის შეიძლება, ხო? Ну, რა თქმა უნდა, ჩვენ მუშაობთ საქართველოში, არა მარტო საქართველოში, თურქეთში და სხვა ქვეყნებშიც, რომ დაინტერესებული ადამიანებისგან გავაკეთოთ დელეგაციები და ამ დელეგაციებს ვაჩვენოთ ადგილზე. ადგილზე მისვით, ვაჩვენოთ ყველაფერი, რაც არსებობს რეალურად, ხო?
მომავალი ამ პროექტის არის მთელი პლანეტა, მეგობრებო, და აი ეს მომავალი დაწყებულია უკვე დღეს, მშენებლობები ისეთი დიდი ქვეყნიდან, რომელიც არის არაბეთის ემირატები. ეს არის ქვეყანა, რომელმაც აიღო პირველობა მთელ მსოფლიოში ამ სისტემების, გადაწყვეტილება მიიღო, რომ არაბეთში ამერიკის უნივერსიტეტის ტერიტორიაზე სარჟაში დაეწყოთ ამის მშენებლობა, სატესტო პოლიგონის, შემდეგ ეკოტექნოპარკის, შემდეგ ეკო გარემოს მოწყობა. მოკლედ ძალიან დიდი პროექტები აქ არის, პროექტები ნაჩვენები, რომელიც არის დაგეგმილი სარჟის ტერიტორიაზე, და ეს არის უკვე რეალურად არსებული სატრანსპორტო სისტემები, რომელიც გაიშვა სხვადასხვა სახეობის, სხვადასხვა ხაზები, და სერტიფიცირებულია, დაშვებულია და უკვე არის დაწყებული ახალ პროექტებზე მუშაობა. არაბეთის ემირატებში, კერძოდ დუბაიში, სამი ახალი პროექტი ამ წლის, მიმდინარე წლის იანვრის თვიდან არის უკვე ხელმოწერილი და მშენებლობებიც უკვე დაწყებულია. ეს არის, მეგობრებო, ისეთი შემთხვევა, როდესაც ჯერ კიდევ ამ სატრანსპორტო სისტემების კრაუდ ინვესტინგის მეთოდით იყიდება სააქციო პაკეტები ტექნოლოგიების თანამონაწილეობისათვის, ტექნოლოგიებში თანამონაწილეობისათვის, და პარალელურ რეჟიმში მისი მშენებლობაც მიმდინარეობს. ამ პროექტებში არ არის მხოლოდ რაღაცა რიგითი სახეობის, ასე ვთქვათ, სატრანსპორტო სისტემები, ამაში არის ხაზოვანი ქალაქები. ეს სლაიდი, რომელიც აჩვენებს, ეს არის ხაზოვანი ქალაქი, როგორი სახის უნდა იყოს ხვალ ზეგ და რამდენიმე წლის მერე პლანეტაზე ასეთი ეკო ქალაქები, როგორი სახის უნდა აშენდეს, რამდენი სისტემები უნდა იყოს, როგორ გამოიყურება ეს ვიზუალურად, რამდენად ეკოლოგიური გარემოა. ეს არის ერთადერთი დღეს სხვათაშორის ხშირად გვესმის ერთადერთი გადარჩენის საშუალება პანდემიიდან, არის ეს აცრები და ასე შემდეგ. მე ვიტყოდი, რომ ერთადერთი გადარჩენის საშუალება ადამიანებისათვის, დედამიწისთვის, გარემოსთვის და პლანეტისთვის არის სწორედ სატრანსპორტო სისტემების, აი ასეთი ხაზოვანი ქალაქების მშენებლობა, და ეს უკვე დაწყებულია. ვისაც აქვს აი მის ხედვა, მომავლის შეგრძნება, სურვილი, ძალიან დიდი რო თავიანთი თქვენი შვილების მომავლისთვის შეიქმნას, აი ეს დღეს მხარდაჭერისთვის ამ პროექტში საშუალება არის, რომ იპოვოთ თქვენი ადგილი და ძალიან საამაყო და მნიშვნელოვანი იყოს ეს თქვენ ცხოვრებაში, ხო? მოკლედ, მეგობრებო, ისა ტრანსპორტო სისტემები, რომელზედაც ჩვენ ლაბარაკობთ, ეს არის რა არის მისი მახასიათებლები? ეს არის ინოვაციური მიწისზედა ტრანსპორტი, სწრაფი, უსაფრთხო, ეკონომიური, ადვილად ინტეგრირებადი და ეკოლოგიურად სუფთა სატრანსპორტო სისტემები, რომელსაც აქვს ძალიან ბევრი პლუსი და ისეთი მახასიათებელი, რომელიც დღეს ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენ ცხოვრებაში 21 საუკუნეში და მომავალში მით უმეტეს იქნება ეს მნიშვნელოვანი. ეს მახასიათებლები ყველაფერი არის სატრანსპორტო სისტემებთან დაკავშირებული. უმნიშვნელოვანესი ფაქტია ჩვენ, რომ ეს არ ავთქვათ, არ შეიძლება, როდესაც 2014 წლიდან დაიწყეს პროექტის განხორციელება, პირველი მნიშვნელოვანი ნაწილი რა იყო? რომ ეს პროექტი უნდა დაყოფილიყო 15 ეტაპად და 15 ეტაპის განმავლობაში უნდა განხორციელებულიყო თავიდან ბოლომდე აი ამ ყველაფრის აშენება, გაკეთება, სერტიფიცირება, განვითარება და ასე შემდეგ, იქამდე, რომ უკვე კერძო პროექტების დაკვეთები მოვიდოდა, თუ ეს იქნებოდა ქვეყნებიდან, ეს იქნებოდა გლობალური პროექტები, თუ ეს იქნებოდა რაიმე კერძო პროექტები, კონკრეტული მიზნობრივი პროექტები ქვია, ხო, ამას. ესე იგი, წარმოიდგინეთ, 1978 წლიდან მუშაობდა ანატოლი იუნიცკი ამ თემებზე. 2014 წლამდე ის არ შეჩერებულა, თუმცა 2014 წლიდან დაიწყო ეტაპების განხორციელება. ყველა ეტაპს ჰქონდა გაწერილი პროგრამა, რა უნდა გაკეთებულიყო 2014 წელში, ხო? როგორ უნდა შეეძინათ მიწა, როგორ უნდა დაწყებულიყო იქ ეკოტექნოპარკის მოწყობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. 2015 წელს რა უნდა გაკეთებულიყო, 16, 17 წელს და ასე შემდეგ. აი ამ წლების განმავლობაში ფაქტიურად ყოველთვის წინ უსწრებდა შედეგები, ვიდრე იყო გაწერილი იმ მოვლენებს, რაც ხდებოდა, ხო? აი დღეს მაგალითად არის 2021 წელი. აქ 2021 წელი არც არის რუკაზე დატანილი. რატომ? იმიტომ, რომ 2020 წლიდან, აი სწორედ ამ 21 წლამდე, ბოლო ეტაპია დარჩენილი. რას ნიშნავს დარჩა მხოლოდ ბოლო ეტაპი? ადამიანები, რომლებიც გახდნენ ინვესტორები ამ პროექტში, ისინი არიან ჩვენ ყველანი ტექნოლოგიების თანამონაწილენი, პროექტის ტექნოლოგიების. ესე იგი, ამ ტრანსპორტის სისტემების,
მშენებლობა სადაც არ უნდა მოხდეს, რომელ ქვეყანაშიც, რა მასშტაბებით არ უნდა იყოს, რა კილომეტრაჟით არ უნდა იყოს, მნიშვნელობა არ აქვს. ამ ტექნოლოგიებზე გაკეთებული აი ეს სისტემები და აშენებული სისტემების თანამონაწილენი არიან ეს ადამიანები, ვინც აი ამ მეთოდით შეისყიდა პაკეტები კომპანიისგან. ანატოლი იუნიცკიმ გამოიტანა გასაყიდად მხოლოდ 32% საერთო წილის და ამ 32% შემოსავლებიდან გაკეთდა ყველაფერი ის, რაც დღემდე გაკეთდა და მიუხედავად იმისა, რომ დღეს პარალელურ რეჟიმში მიმდინარეობს დუბაიში მშენებლობა, უკვე რეალური პროექტები ხორციელდება, მიუხედავად ამისა, მე-15 ეტაპზე კიდევ დარჩა რაღაცა ნაწილი, სწორედ მე-15 ეტაპის ნაწილი დარჩა, ასე ვთქვათ, გასაყიდი და დღეს მოსულ ადამიანებს აქვთ უდიდესი, ასე ვთქვათ, პერსპექტივა, შანსი იმისი, რომ მათ ნახონ ძალიან სწრაფად სარგებელი. რატომ? იმიტომ, რომ 2014 წელს მოსული ინვესტორისთვის აი ეს წლები იყო მოლოდინის რეჟიმი. 2016 წელში მოსულისთვისაც 2017-ში საქართველოდან შეორთდა ინვესტორების გარკვეული რაოდენობა, ხო? მაგრამ დღეს მოსული ადამიანისთვის არის ძალიან მომგებიანი, იმდენად რამდენადაც მოლოდინის რეჟიმი იქამდე, რომ დღეს რომ მე აქციას ვიყიდი, რასარგებელი მექნება დივიდენდის სახით და რასარგებელი მექნება, ვთქვათ, ბირჟაზე გასვლის პერიოდში ამ სახით, ხო, თუკი მოინდომა ადამიანმა ამ აქციების გაყიდვა. მთელი ამ პერიოდების განმავლობაში ანატოლი იუნიცკი სულ ამბობდა, რომ აქციონერი ჩემთვის არის უმნიშვნელოვანესი ადამიანი, რომელმაც მე მხარი დამიჭირა, რომელიც მაშინ დამიდგა გვერდში, როდესაც მე არ მქონდა საშუალება, რომ ეს პროექტი დამეწყო, და ფაქტურად აქციონერებს ყოველთვის უხდის ხოლმე უდიდეს მადლობა. სწორედ ამ აქედან გამომდინარე, ამ პერიოდში ანატოლი იუნიცკიმ სამჯერ გააკეთა კეთილინებით ასეთი შეთავაზება თავის აქციონერებთან. პირველი 2014-ს დაწყებული ინვესტიციები ინვესტორებისათვის გააკეთა უკან შესყიდვა სააქციო პაკეტების, ვისაც უნდოდა მათ ეს გაყიდეს, და უკან შესყიდვა მოხდა 1.37-თან შეფარდებით. ესე იგი, თუ მაგალითად ადამიანს ჰქონდა $100 გადახდილი თავის სააქციო პაკეტებში, პაკეტში მან მიიღო $3,700. ნუ თუ ქონდა 100,000, იანგარიშეთ თქვენ რამდენი მიიღო, ხო? ვისაც ქონდა სურვილი, რომ ეს გაეყიდა თავის სააქციო პაკეტი, ანატოლი იუნიცკიმ გააკეთა უკან შესყიდვა აი ამ პაკეტების იმ ადამიანებისათვის, თუ ვინმეს ქონდა ფულადი, ასე ვთქვათ, ინტერესი და მოგება და სარგებელი ენახა მანამდე, სანამ დივიდენდები იქნება მეგობრებო. ეს იყო ერთი პირველი კეთილინება ანატოლი იუნიცკის. მეორე შეთავაზება იყო ის, რომ ტოკენში გაცვლის საშუალება მისცეს რაღაცა პროცენტს აქციონერებისა, ესეც იყო ექსპერიმენტის სახით, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ვისაც უნდოდა გადაცვალა ტოკენში, 100,000 აქციის მფლობელი ვინც იყო, მათ ჰქონდათ უფლება გადაეცვალათ 2000 ტოკენში. 2000 ტოკენით შეიძლებოდა ეთერიუმის ან ბიტკოინის შესყიდვა კრიპტო ბირჟაზე და შემდეგ გამოყვანა, ასე ვთქვათ, დოლარში. ყოველ შემთხვევაში ადამიანის ამის საშუალებაც მიეცათ და ასევე ეხლა იყო ერთი წლის წინ იანვარში, შარშანეს იყო 2020 წლის იანვრიდან, პენსიონერებზე არაა საუბარი, 75 პლუსით ვინც იყო ასაკით, აი ასეთი ასაკის ადამიანებს მიეცა საშუალება მათგანაც შესყიდვა გაეკეთებინა კომპანიას. აქ მოხდა უკვე 1.17-თან თანაფარდობით. აქაც იყვნენ ადამიანები, ვინც ისარგებლა ამ შეთავაზებით, მათაც სარგებელი ნახეს აქედან გამომდინარე. ესე იგი, რას ნიშნავს ანატოლი იუნიცკი, რომ ასეთ ნაბიჯებს აკეთებს აქციონერების მიმართ? ეს იმას ნიშნავს, რომ ამ პერიოდის განმავლობაში ვიღაცისთვის თუ გახანგრძლივდა 7 წელი, 5 წელი, 6 წელი და ეს არის მათთვის ხანგრძლივი პერიოდი და მათ აქვთ ფინანსური საჭიროება, გამომდინარე იქიდან, რომ ეს არიან ადამიანები, რომ ხარდაჭერა გაუკეთეს ანატოლი იუნიცკის პროექტს, იგი თავისი კეთილინებით მათ აი ესეთი სახით კი არ ეხმარება, ასეთ შეთავაზებებს უკეთებს. ეს არ არის დივიდენდები, მაგრამ ეს არის შეთავაზება დამფუძნებლის იმ ადამიანის, ვისი საკუთრებაც არის და მას უნდა, რომ თავისი ინვესტორები, ის ადამიანები, ვინც მხარი დაუჭერა მის პროექტს, კმაყოფილები იყვნენ სწორედაც ამ ადამიანის და ამიტომ აკეთებს ასეთ შეთავაზებებს. ძალიან საინტერესოა, როდესაც პიროვნება, ასეთი პიროვნება არის კომპანიის სათავეში, როდესაც აკეთებს ის ადამიანი ასეთ შეთავაზებებს, მით უმეტეს ჯერ დივიდენდებამდე
არ არის მისული საქმე, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ ახალი პროექტები იწყება, გამომდინარე, რომ ამ პროექტებში წინასწარი გადახდები ხდება, წინასწარი 20-30%-ის გადახდა ხდება ქვეყნებიდან და ამ პროექტის, ასე ვთქვათ, პროექტები, ვისაც ეკუთვნის, მათგან, ამიტომ იმ თანხებიდან 20%-ი, წელიწადში 20% დივიდენდებში იქნება გასაზღვრული და ის ამას უკვე აკეთებს, მიუხედავად იმისა, რომ ჯერ დივიდენდებამდე არ მისულა აი ეს პროცესები, ხო? ასეთი სახით არის, მეგობრებო, ფასიანი ქაღალდი, როდესაც ადამიანი ხდება თანამფლობელი და თანამონაწილე ტექნოლოგიის აქციებისა, აი ასეთი სახით გამოიყურება. ასეთი სახით გამოიყურება, ასე ვთქვათ, ჩვენი ფასიანი ქაღალდი და ძალიან საინტერესო არის, რომ ეს არის აქ არის ასახული რეესტრის ნომერი, მეგობრებო, ეს არის ინგლისის რეესტრის რეგისტრაცია. ესენი ეს ფასიანი ქაღალდები რეგისტრაციას გადის ინგლისში. აქ არის რაოდენობა, რა რაოდენობის წილის, რა წილის ფლობელი ხარ, ეს ციფრებში არის მოცემული და აი ეს სერტიფიკატი თქვენი გადახდების დამთავრების შემდეგ, ნუ განმადებების სისტემა და ამაზე დაც ვილაპარაკებთ, შემდეგ გამოძახებით ეს ფასიანი ქაღალდი, ჩამოგივათ ფოსტით, დაზღვევით თქვენს მისამართზე, რა მისამართსაც მიუთითებთ, ხო? გადახდების სისტემა, მეგობრებო, არის კომპანიაში განმადების სისტემით. რას ნიშნავს განმადების სისტემა? რომ შეგიძლია დაჯავშნოთ ნებისმიერი პაკეტი, ხვალ თუ კი ეტაპი შეიძლება ახლა იყოს ივნისში ეტაპის სრულება და თუ კი ვინმეს ჰქონდა მე-14 ეტაპის ბოლო ნაწილზე შეძენის საშუალება და უნდოდა რომ შეესყიდა, მათ დაჯავშნეს პაკეტი, გადაიხადეს ერთი თვის შენატანი შეიტანეს და მიუხედავად იმისა, რომ იქ პროცენტული ცვლილება მოხდა ღირებულებაში, მათ შეუნარჩუნდათ, რა თქმა უნდა, იგივე ღირებულება. და როდესაც ადამიანი ამთავრებს განმადებების სისტემას, შეუძლია 4-5-თვიანი განმადება გააკეთონ, არის 10-თვიანიც, არის 5-თვიანიც და აი ამ 5-თვიანი განმადების დასრულების შემდეგ ხდება სწორედ რეესტრის რეგისტრაციაზე გაშვება სააქციო პაკეტების და მთელი ეს ოფიციალური ნაწილი შემდეგ იწყება, როდესაც დამთავრდება გადახდა აი ამ განმადებების, ხო? ეს არის აუცილებელი პირობა. ხო, ვისაც აინტერესებს განმადებების სისტემა, რა თქმა უნდა, ისაკეთებს ამას, ვისაც არა, შეუძლიათ, რომ ფაქტიურად გადაიხადონ თავიდანვე მთლიანად, რა თქმა უნდა, ესეც შესაძლებელი არის, ხო? ესე იგი, ჩვენი სატრანსპორტო სისტემებისთვის, თუ კი ვინმეს აქვს ინტერესი, რომ თანამონაწილეობა მიიღოს, აი ამ ხარდაჭერა გაუწიოს ამ პროექტს, დღეს კიდევ არის ამის საშუალება, ალბათ ერთი წელი მაქსიმუმ შეიძლება ეს გაგრძელდეს, თუმცა მე ამ პროგნოზს ვერ გავაკეთებ, ეს არის ყველაფერი ბაზარზე დამოკიდებული, რამდენად სწრაფად გაიყიდება მე-15 ეტაპის აქციები და სხვა შორის არიან დაინტერესებული ქვეყნები და ადამიანები, კერძო პირები, იურიდიული ფირმები, რომლებსაც უნდათ მთლიანად აიღონ ეს მე-15 ეტაპის შესყიდო გააკეთონ ამ აქციების, რომ კონდეთ რაღაცა სოლიდური რაოდენობა და ამავე დროს დაინტერესებული არიან, რომ აი ეს ამ აქციებით მონაწილეობა მიიღონ ამ მიზნობრივ პროექტებში, რომლებიც იგეგმება, რომლებიც დაგეგმილი არის და სხვათა შორის ის, რაც უკვე გამოცხადებულია ოფიციალურად, ეს არის არაბეთის ემირატებში 3 ახალი პროექტი, რომელიც იანვრის თვიდან დაიწყო. ამავე დროს აქვე მინდა გამოვაცხადო და შევახსენო ჩვენ სტუმრებს, რომ წელს ოქტომბრის თვეში დაიწყება საგამოფენო სადემონსტრაციო ჩვენება და ამავე დროს არაბეთში ტარდება ფორუმი და ამ ფორუმზე იქნება ჩვენი სატრანსპორტო სისტემები წარმოდგენილი მთელი შემადგენლობით და იმ პროექტებით, რომელიც უკვე გაკეთებულია და სერტიფიცირებულია. ამ ინტერესით მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩამოვა სხვადასხვა დელეგაციები, ძალიან ბევრი ადამიანი და სხვათა შორის საქართველოს გუნდიც ემზადება, რომ დელეგაციას უხელმძღვანელოს ადგილზე ჩაყვანით, რომ მათ ნახონ რეალური სატრანსპორტო სისტემა და მათაც დაგეგმონ, რა თქმა უნდა, საქართველოდანაც, თურქეთიდანაც, ხო, დაგეგმონ ჩვენს ქვეყნებში, შეიტანონ გეგმაში, შეიტანონ ინფრასტრუქტურულ პროექტებში ეს ყველაფერი წინასწარი გათვლებით, რა თქმა უნდა, რომ ეს ყველაფერი ჩვენთანაც დროულად დაიწყოს და
აი ამასთან დაკავშირებით დიდი მუშაობა მიდის დღეს საქართველოში და არა მარტო საქართველოში, ჩვენ თურქეთშიც ყავს პარტნიორები, სადაც ამ თემაზე ვმუშაობთ. და ფიქრობ, რომ ოქტომბრის დასაწყისში, როდესაც გამოცხადება, რომელიც შეიძლება, რომ საქართველოს დელეგაცია მიიღოს ანატოლი იუნიცკიმ, ჩვენ ამას დაგეგმით გეგმიურად გავაკეთებთ და გამგზავრებით არაბეთში. თუმცა ჩვენ საქართველოს გუნდს ჰქონდა საშუალება პირველივე ობიექტზე ანატოლი იუნიცკი ყოფილიყო ჩვენი წინამძღოლი და ეს ყველაფერი ადგილზე გვენახა. აი ესეთი საინტერესო ამბები გველის მეგობრებო, წინ ახლა არის ესეთი დასვენების სეზონი აგვისტოა, მაგრამ პრეზენტაციებს ჩვენ მაინც ვატარებთ, გვაქვს ჩანაწერები ვებინარების საიტზე, შეგიძლიათ შეხვიდეთ და ნებისმიერი ჩანაწერები მოისმინოთ და ამავე დროს კვირა დღეს ტარდება ხოლმე პრეზენტაციები კითხვა-პასუხის რეჟიმში. ასე რომ დღევანდელი დღე მინდა დავასრულო ასეთი მოკლე პრეზენტაციით, გისურვოთ წარმატებები და რა თქმა უნდა მოგიწიოთ შემდეგ პრეზენტაციაზე, რომელიც გამოცხადებული იქნება. ჩვენ გვაქვს ჯგუფები, სადაც ადამიანები გებულობენ ყველა სიახლეებს და იმ ჯგუფში გამოვაცხადებთ ჩატარებული პრეზენტაციის შესახებ ყველაფერს. ასე რომ დიდი მადლობა, კარგად ზანდებოდეთ, წარმატებულ შაბათ-კვირა დღეს გისურვებთ, კარგად ზანდებოდეთ, ნახვამდის.